აბსოლუტურად, აი 100% აქტოფი ხალხის ხალხს უყვარს ჭამა. მეტნაკლებად, ვიღაცას მეტად, ვიღაცას ნაკლებად. აქ ყოფთაგან უმრავლესობას უყვარს ქართული სამზარეულო. აი ვის უყვარს ქართული სამზარეულო? პირველ რიგში ვისთვის არის ქართული? აცეთხელი, აი ხო ხედავ. ბევს, აი. აი ჩვენთან რო ჩამოდის ვიღაც სტუმარი, უცხოტომის წარმომადგენელი, რა შევით პირველი ჩვენი? ქცევა რა, ხო, აი რა სხვა? შოთა რუსთაველზე უყვებით, ვაჟა-ფშაველაზე, ჯემალ ქარჩხაძეზე, არა. ჩვენ გვინდა რომ ვაჩვენოთ ხაჭაპური, ხინკალი. პირველი გვინდა რომ სუფრა ვაჩვენოთ, ჩვენი თავი ვაჩვენოთ ამით. იმიტომ რომ კულინარია არის იდენტობის ნაწილი. ჩვენ თავს ვაპროვოცირებთ პირველ რიგში კულინარი ამ გზით. და მარტო ჩვენი მარტოები არა ვართ, ამაში მთელი მსოფლიო ყველა ხალხი ასეა. პირველ რიგში ვაჩვენებთ ჩვენ თავს სწორედ აი ამ სფეროში. იმიტომ რომ ეს არის კულტურის ნაწილი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კულტურის ნაწილი ნებისმიერ ხალხში და ჩვენთანაც. დიდარი ქართული სამზარეულო, ხო ხშირად ვამბობთ, რა დიდარია, რა მრავალფეროვანია ქართული სამზარეულო, რაღაცა მეგრული, აქეთ კახური, სხვადასხვა რეგიონებში განსხვავებები, ერთიანობა ქართული სამზარეულოს, ქართული გემოს. მაგრამ რა არის ქართული სამზარეულო, ვიცით? აი რა არის ქართული გემო? დაფიქრებულ ხართ ამაზე? აურასი ჩუბე ჩამო. არა, ვერბედავენ კი არა, არ დავფიქრებულარ. და ეს არ არის არავის პრობლემა. მართლა ასეა, ჩვენ არ გაგვიანალიზებია რა არის ის, ვითიც ვამაყობთ. საკუთარი თავის ანალიზი არ გავკეთებია. ეს არა მხოლოდ კულინარიაში ეს პრობლემა, ისტორიაც არ აქვს გააზრებული ჩვენ. ვინ ვართ ჩვენ აი ამ საუკუნეების განმავლობაში, რაც გავიარეთ. და ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის, რა თქმა უნდა, რა ხო კულინარია არის მნიშვნელოვანი საკუთარი თავის ჩვენების და გააზრებისთვის, ეს არის ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი, ასე ვთქვა. ქართული სამზარეულო არის მდიდარი, მართლა მდიდარია, დიდი ისტორია აქვს. მაგრამ აი რამდენად თუშეთ, რა ვიცით ჩვენ იმაზე, თუ რამდენად ტრადიციულია ხინკალი, მაგალითად, რომელიც გონია ძალიან ტრადიციული კერძად, ხო? ან რამდენად ტრადიციულია ხაჭაპური, როგორი, რატო წარმოადგენს, საიდან გაჩნდა ეს ხაჭაპური, რა იყო მიზეზი ხაჭაპურის გაჩენის? ან რატო გახდა ხინკალი ასეთი პოპულარული, როგორც დღეს არის, ხო? წაიღო. მთელი კი სახინკლეებით არის სავსე, ხო? ხინკალი. ბატონო? აღმოვაჩინე მე პირადად, ჩემი რაღაც ძრომიანით ამ საკითხში აღმოვაჩინე, რომ ხინკალი ასეთი პოპულარული გახდა რეალურად მეოცე საუკუნის სადღაც 60-იანი წლების დასაწყისში. მანამ იყო სულ რამდენიმე სახინკლე რეალურად რა თბილისში. უცებ ვიღაცა ჭკვიან ადამიანს, საბჭოთა კავშირშიც იყვნენ ჭკვიანები, გაუჩნდა იდეა, რომ მოდი სახინკლეს ვაქცევ, ხინკალს ამ მთის ტრადიციულ კერძს ვაქცევ ფასტფუდად. ეს იყო საბჭოთა კავშირის ფასტფუდი. დაუკვირდით, აი გაიხსენეთ, არ ვიცი, თქვენ საკმაოდ დევნი და სტუდენტები ვიცხოთ, ახალგაზრდა ვიყავთ, მაგრამ ჩემი ძლის ადამიანს ვეძებდი. იმ პერიოდში მე მახსოვს მაგალითად, მამა ჩემის მეგობრებთან მივდიოდი და ეს მახსოვს, ეს სცენა მახსოვს. დაბალი პატარა რო ვიყავი, ვიდექი მაგიდასთან, ეს გვალი მაგიდები იყო, ფეხზე დასადგომი და ქვევიდან უყურებდი ვიძიები, როგორ ჭამენ ესე ხინკალს და ლუდს. უცებ შეხვიდოდი 40 ხინკალი, გურამ 40 ხინკალი და 4 ლუდი და ეგრევე მოდიოდა. რაღაც ეს 10 წუთში, მაქსიმუმ 7-10 წუთში ხინკალი მოდიოდა. ფასტფუდია ეს. ეს ფასტფუდი იქცა, ეს დიდ ჩეინად, რა ეს ფასტფუდების დიდი ქსე გახდა, ეს ხინკალი გახდა რაღაცა ერთგვარი იდენტობა ქართველების, ხინკლის თავის ჩვენების. დღეს წარმოიდგინე, აი გაიხსენეთ დღეს რა არის ხინკალი. ხინკალი ფეხზე დგომის ფასტფუდი კი აღარა, ეს არის რესტორანი, უკვე ჯდები, მიდიხარ, გემსახურება ვიღაცა მოდის, ეს უფრო რესტორანია. არა და არის ჩვეულებრივი მთის საჭმელი, მთაში გაჩენილი საჭმელი. ასე ამბობენ იტალიური სამზარეულოს ჩამოყალიბებას ხელი შეუწყო. ორმა რამ
Orma ramem sheutqo italiur samzaravlos im sakhit chamoqalebobas rats aris dges. Es aris sigaribe da is garemo rats ipo matirbuli, kho? Bunebriu garemoze laparako. Zustat asia magalitsat khinklis gachernis istoriats. Es aris tis sachmeli. Ik arsebuli situatsiidan da pirovebidan gaundiner gachta khinkali, imetoro es ipo რაღაცა შიგთავსით სომში ჩადებული მარტივად მოხარშული და უცებ საჭმელი. აი ხინკალი იქცა ჩვენ ერთ-ერთ ტრენდად, ხო? დღეს ძალიან ბევრს გონია რომ ხინკალი იყო მუდამ ასე ტრადიციული. და ასე შემდეგ, სხვა კერძებზეც რო წავიდეთ და ვილაპარაკოთ, მაგალითად არ მბეზდება იმაზე საუბარი, მაგალითად კერძზე ტრადიციულ და ძალიან ისე ჩვენ სამ კერძზე შეიძლება ითქვას რომ ქართველი კერძი, მაგალითად შქმერული, ხო? შქმერული თითქმის ყველა რესტორანშია და ამით ვამაყობთ და ერთი ამბავი, რა არის შქმერულიც? შქმერულის ავტორი დღეს ცოცხალია, კრიშა გაგნიძე, აგერ თბილისში იყო, რაღაც ერთი წლის წინ ჰქონდა რესტორანი აგერ სუახლოს, იმ რესტორანში მუშაობდა. წარმოიდგინეთ, შქმერულის ტრადიციული კერძის შემქმნელი დღესაც ცოცხალია, ლეგენდაა. და ასე შემდეგ, ძალიან ბევრი შეიძლება ამაზე ილაპარაკო და მე ჩემ სტუდენტებთან როცა ვსაუბრო აი კულინარიის ეგვიპტოდან ისტორიას რო გავდივართ, ყველაზე რთული საკითხია ხოლმე, როდესაც მივდივარ ქართულ სამზარეულოსთან. იმიტომ რომ, როდესაც მაგალითად იტალიურ სამზარეულოზე ვლაპარაკობთ, იტალიურ სამზარეულოს აქვს ძალიან დიდი ძელი ტრადიცია გააზრების თავის-თავის შესწავლის, შესაბამისად კულინარიის შესწავლის, შესაბამისად თავის-თავის შესწავლის, თავის კულტურის ამ დიდი ნაწილის შესწავლის. მეოთხე საუკუნე ჩვენ წადაღებით, სხვამდე უკვე იტალიელები წერენ რეცეპტების წიგნებს და ეს გამოცემული წიგნებია, დაბეჭდილი, გამოცემული. ხელნაწერი თუ რამე შეობა აქვს, ეს გამოცემული წიგნებია. აი რეცეპტების წერა, ყოფის აღწერა, როგორ უნდა იყვებო, ამა თუ იმ პერიოდში როგორია ესა თუ ის სერვისი, ეს არის სწორედ ის გზა, რასაც გადის ესა თუ ის ხალხი ამ კულტურის ამ შესწავლისას. ჩვენი კულინარიული გააზრება შეიძლება ითქვას იწყება მე-20 საუკუნის დასაწყისიდან. ჰა, 19-ის ბოლო. ბარბარა ჯორჯაძეზე გევარდთ, ასე ვთქვათ, რომელიც თავისთავად არის რაღაცა რუსულ ევროპული გავლენების იმ კულტურის რაღაც გადმოქართულების ნაწილი. ამასთანაც მითხრათ ჩემო მეგობარო, რომ ლიტერატურის მუზეუმში თუ არ მეშლება არის თურმე წიგნი, რომელიც სანქტ-პეტერბურგში გამოიცა 18 საუკუნეში, რაც არ ვიცოდი, ერთ-ერთი ბატონიშვილის მიერ არის, არ მახსოვს სახელი. მის მიერ არის გამოცემული და ისიც კულინარიული წიგნი. არც მე არ უცოდე დარწმუნებული ვარ, არც თქვენ არ იცით ამ წიგნის არსებობა და არც იმ პროფესიონალებმა, რომლებიც აი დღეს აქ შედა გუშინ სტუდენტები იყვნენ კულინარიული აკადემიის. აი ეს არის ჩვენი პრობლემა. ეს არის კიდევ ერთხელ ვთქვი, ეს პრობლემა არამხოლოდ კულინარიაშია, არამედ სხვა სფეროებშიც, მაგრამ რახან კულინარიაზე ვლაპარაკობთ, ჩემთვის ყველაზე მტკივნეული ეხლა ეს არის. რატომ ყვები ამას ყველაფერს? პირველად როცა გავიგე რომ კახა ბენდუკიძემა ეს თავისუფალი უნივერსიტეტი დააარსა, აგრარული უნივერსიტეტი დააარსა და მოვედი აქ და ვნახე რა ხდება კულინარიის აკადემიაში, იმიტომ რომ გავიგე რომ კულინარიის აკადემია არსებობს ახლა. მანამ ნანახი მქონდა რამდენიმე სასწავლებელი კულინარიული და სიმართლე გითხრათ, ხო, ვერ მოვიხებლე ძალიან ისეთ ნათქვამი რბილი. მივხვდი რომ იქ ხელოსნებს დიან და არა ხელოვანებს, რაც არის თავისთავად დიდი დანაკლისი კულინარიისთვის. აი რო შევედი აქ და ვნახე ის რაც ხდება თავისთავად, ეს თვითონ ტერიტორია განლაგება, როგორ არის აწყობილი, ისთვის არის ეს გაკეთებული, მივხვდი რომ ეს არის ძალიან სერიოზული ნაბიჯი სწორედ აი ამ კულინარიის როგორც კულტურის გააზრების და ანალიზისთვის. დარწმუნებული ვარ, რომ სადღაც მაქსიმუმ 60 წელიწადში ქართული კულინარია, ქართული კულინარიული კულტურა იქნება თანამედროვე, დახვეწილი, უკეთეს კარგი გაგებით შეცვლილი
და ეს იქნება დამსახურება სწორედ აი ამ აკადემიის, ამ აკადემიის კურსს დამთავრებულების. იმიტომ რომ შეხედეთ უბრალოდ, აი თუნდაც მიშა შეხედეთ, სად არის? როკსტარია ხა. თანამედროვე კულინარები ესეთები არიან. თანამედროვე კულინარები არიან არტისტები, ისინი წინდგანან. სულ ხალხთან აქვთ ურთიერთობა. ეს არის ტრენდი, რომელიც იყიდება. იქით სადღაც დახურულ სივრცეში ვიღაცა სამზარეულოში რაღაცას ჯადოქრობს და მერე ეს გამოდის ერთი შენთან. ესეც კარგია, მაგრამ ეს ცოტა უფრო მოძველებული ამბავია. დღეს ზარეული დგას წინ შენთან, ნახე? ნებისმიერ დასავლელი კულინარი შესახედავ მაგ თუნდაც მიშას. ეს სვირინგები რაღაცა ზოგს ისეთი რაღაც თმის მარცხნილობა, მოკლედ სტარები არიან ეს კულინარები. აქ ვისწავლობს დღეს მათი არ აქვს მნიშვნელობა რა ნაწილი, დიდი, ცოტა, არ აქვს მნიშვნელობა. ეს არის ამბიციური ახალგაზრდა ხალხი, რომლებსაც აქვთ ამბიცია, რომ შეცვალონ ბევრი რაღაცა, გახდნენ პროფესიონალები, იციან ქართულის გარდა კიდე სხვა ენა და იციან ინტერნეტთან ურთიერთობა, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ დღეს ნებისმიერ სფეროში, პირველ რიგში აქ სამზარეულოში, კულინარიაში, ეს არის ინფორმაციის გაცვლა, აღება იმ სიახლეების, საინტერესო იდეების, რომლებიც აქვთ სხვებს და უშოთ სხვა პროფესიონალებს სხვაგან. აი სუამ ამბავში უნდა იყო ჩართული. ეს არ არის, დღეს აღარ არის კულინარობა უბრალოდ ხელოსნობა. გეხარ რაღაცა ისწავლე, როგორ დააჭრა და უშოთ ქათამი და გააკეთო ჩახოხბილი. ეს არ არის საკმარისი, იმიტომ რომ შენ ხავს უკვე კონკურენტი. კონკურენტი რომელმაც იცის ჩახოხბილს როგორ დაამატოს რაღაცა სიტუაციაზე ისეთი, რომელიც ეგრევე მოუგებს სხვას, რომელიც აკეთებს ჩახოხბილს რაღაც ტრადიციული მეთოდით. თუმცა მე არ ვლაპარაკობ იმაზე, რომ ტრადიცია უნდა დავკარგოთ. ტრადიცია ეს არის პირველ რიგში ბაზა, რომელზეც შენ იხვეწები და წინ მიდიხარ. ეს ქართული აი ამ კულტურის ამ ნაწილის ესეთი სტაგნაცია ხო? გონი, ეხლა ვჟელობ მეც, სიმართლე გითხრათ, არ მომზადებულა რამე ლექციისთვის, ბოდიშ ვიხდი ამისთვის, მაგრამ ეს უფრო იმპროვიზაცია მაქვს რა. თუ რაღაცაში არ მეთანხმებით, მირჩევნია რომ მითხრათ და ვიმჟელოთ ამ საკითხზე, ვიდრე ეს რაღაც მონოლოგი მქონდეს. ქართული კულტურის ამ ნაწილის სტაგნაცია ჩემის აზრით გამოიწვია აი სწორედ დიდი იმპერიის ქვეშყოფნამ. რა მოხდა? რა გითხრა? რუსეთმა და მერე დაუშვათ საბჭოთა კავშირმა რუსეთის იმპერიის ყველაზე ესეთ ბრუტალურ და ყველაზე დიდმა გამოვლინებამ. გითხრა რომ თქვენ მეგობრებო, ნიჭიერი ხალხი ხართ, მაგრამ ზარმაცები. გიყვართ კარგი ჭამა, თამაში, ლამაზად მღერით. ეს ყველაფერი კარგია, ტრადიცია გაქვთ ლამაზი, მაგრამ მოდით ეს იმდენად კარგია და ტრადიციულია, შეინახეთ მუზეუმში. ხელი არ ახლოთ, აღარგინდათ შესვლა, რადგინდათ შესვლა, ხო შეემნია, ხო? და ჩვენ ამ მუზეუმში შენახულ ერთეულს მე გამოვიყენებთ რაღაცნაირად, ვისი ამოვიყენებთ ამ. რა მოხდა? ხელოვნება არ შეიძლება იყოს ჩაკეტილი და გაჩერებული. ხელოვნება მოძრავია, ცოცხალი ორგანიზმია, სულ რაღაცა ინფლუენსები აქვს და სულ რაღაცა ცვლილებებს განიცდის, ოღონდ რაღაცის ბაზაზე დგას, ხო? და ჩვენ ამ დროს ეს ყველაფერი ჩავკეტეთ, თვით რომ ეს ტრადიცია უნდა შევინახოთ და არაფერს ხელი არ მოგდოთ. რატო? იმიტომ რომ სწორედ აი კულინარია ერთ-ერთი უძლიერესი ეს არის ხელოვნების ნაწილი, კულტურის ნაწილი, სადაც როგორც თქვი, ჩვენ თავს ვაპროვოცირებთ, ჩვენ თავს ვაჩვენებთ ამ. მისი ცვლილება სწორედ იწვევს აი ამ რაღაც თავისუფლების ელემენტის გაჩენას, რაც იმპერიას არ უყვარს. იმპერიას უყვარს, როდესაც შენ ხარ გაჩერებული, თუნდაც შენ ლამაზ ტრადიციაში. როგორც კი იწყებს შენი თავის შეცნობას, იჩნევა უცებ თავისუფლების შეგრძნება, თავისუფლების მოთხოვნა, მოთხოვნილება, გინდა რომ გახვიდე ამ ტრადიციიდან, რაც არ უყვარს იმპერიას. ხო და მადლობა ღმერთს, დღეს იმპერია აღარ არის და დღეს გვაქვს
აის შენობა კახა ბენდოქიძის დაფუძნებული კულინარიის აკადემია, რომელიც არის რევოლუციური, ჩემი აზრით, ერთ-ერთი რევოლუციური ადგილი სწორედ ქართული კულტურის განვითარებისთვის. იმიტომ რომ ქართული კულტურა უნდა იცვლებოდეს, ვითარდებოდეს ტრადიციაზე და თაყვანობით, რა თქმა უნდა. იხვის ტოლმა და ბუსკვერცხებში რატო დავაკეთე ამას, იმიტომ რომ მანამ კახა ბენდოქიძის აი ერთხელ მქონდა ბედნიერება მასთან სადილზე ყოფილიყავი და იხვის ტოლმა გააკეთა. თვითონ არ გაუკეთებია, რა თქმა უნდა. მისი მარჯვენა ხელი ქალბატონი ვაიმე, რუსიკო, ქალბატონი რუსიკო, ძალიან კარგი ადამიანი. მან გააკეთა ძალიან კარგი მზარეული, ფოთაშორის კულინარი მან გააკეთა ეს და პირველად დავფიქრდი მაშინ რა არის ეს იხვის ტოლმა და ბუსკვერცხები, რა ხდება. მანამ მეგონა რაღაც ლამაზი შეთამაშება სიტყვების და რითმა რაღაცნაირ გარეთმა. მე რომ დავიწყე ფიქრი და რაღაც ვიღაცებსაც ვკითხე და ჩავეძიე რა არის იხვის ტოლმა და ბუსკვერცხები, ეს არის რაღაც იშვიათი ხელმიუწვდომელი რაღაცა, ის აღნიშნული, ხო? ვერიშო ბუსკვერცხებს და ვერიშო იხვის ტოლმებს. აი კახა ბენდოქიძეს ასეთი ამბიცია ჰქონდა, რომ როგორც ჩანს და როგორც მივხვდი, რომ აი ის იშვიათი და ხელმიუწვდომელი გამხდარიყო ხელმისაწვდომი. აი იხვის ტოლმა მოასწრო, ბუსკვერცხები ვერ მოასწრო, არ დაცალდა. ხო და აი ბუსკვერცხები აი ამათი საქმეა უკვე ამ კულინარების, ახალი კულინარების ვინც მოდიან. ალბათ ბუს ის ბუდეც უნდა მოძებული მანამ სანამ კვერცხებს იყო იყო. ან რაღაც ბუსის უნდა გააკეთო სათფური და დაადებინო კვერცხები. საინტერესო იქნება ნამდვილად. იმიტომ რომ ძალიან საინტერესო გამოვიდა იხვის ტოლმა. ძალიან გემრიელი და თქვენ დღეს გექნებათ საშუალება გასინჯოთ. მართლა ესეთი რაღაც უცნაური. მოკლედ. ეს აღარ გავაგრძელებ, არ მოვშეგაცხენთ თავს. მადლობა კახა ბენდოქიძეს, რომ გააკეთა კულინარიის აკადემია. კახა ბენდოქიძემ არამხოლოდ ეკონომიკაში და კიდე სხვა სფეროებში შეძლო ცვლილება და ჩაუყარა რაღაც ცვლილებებს საფუძველი, არამედ აი კულტურაშიც, კულტურის განვითარებაშიც ძალიან დიდი ფუნდამენტი ჩაასხა. აი ამ პირველ რიგში, აი ამ თვალსაზრისით, რომ გაკეთდა ასეთი კრეატიული საინტერესო ადგილი, სადაც გამოდიან მომავალი ხელოვნები. მე დღეს ამას ვხედავ და კიდე ერთხელ ვამბობ, აგერ მე და აგერ თქვენ, 4 წელიწადში საქართველო გახდება ამ რეგიონის კულინარიული სამოთხე და რაც არ უნდა უცნაურად ჟღერდეს, იუდასგან, იუდა ისკარიოტისგან სამოთხე შეიქმნება. დიდი მადლობა.